Situacija ukidurasa daizaba samkhret Kaukasis regionshi. Daakhlobit 24 saatis tsin Azerbaijanis sheyerghebulma tsalebma ekre tsodebuli კონტრტერორისტული ოპერაცია წამოიწყო ყარაბახის ტერიტორიაზე და ნუ ფაქტიურად იმდენი ვიდეო, იმდენი სურათი და იმდენი კადრი გავრცელა იმასთან დაკავშირებით თუ როგორ გადაიზარდა უკვე ნელა ეს ახალ შეერღებულ კონფლიქტში რომ ამაზე რო კომენტარი არ გამეკეთებინა არ შეიძლება და ოღონ მე აქ საუბარს არ ვაპირებ იმაზე თუ რა გამოწვევების წინაშე დააყენებს მხოლოდ ზოგადად ამ რეგიონს არამედ მინდა ვისაუბრო საქართველოსა და ზოგადად ამ კავკასიის რეგიონში ორი ახალი ბანაკის დაძაბულობის ერის შესახებ. დაახლოებით ერთი წლის წინ სომხეთმა შეისყიდა პინაკას სისტემა ინდოეთისგან და სხვათა შორის აზერბაიჯანმა ინდოეთი დაადანაშაულა სამხრეთ კავკასიაში დესტაბილიზაციისთვის. ეს არის დაახლოებით ჰაიმარსის სისტემის მსგავსი დრონების საწინააღმდეგო და დაახლოებით ერთ კილომეტრში ყველაფერს ანადგურებს ჰაერში და ჩვენ ამ გეოგრაფიულ არეალში, ნუ რუსეთი ვიცით რომ პას გავიდა თამაშიდან და სომხეთი მარტო დატოვა, ნუ სომხეთში აღმოჩნდნენ ალბათ ჭკვიანი ადამიანები და გადაწყვიტეს რომ ინდოეთთან და ირანთან ახალი სამხედრო სამოკავშირეო შეთანხმებები გაეკეთებინა და ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ ახალი დაძაბულობა კავკასიაში, სადაც არსებობს ორი მძლავრი ბანაკი. Ну, აქ საქართველოს ად აღმოჩნდება ეს ცალკე თემა და მოდი ცოტა მოგვიანებით განვიხილოთ, მაგრამ ჩვენ უკვე რეალურად ხედავთ ორ ძლიერ ბანაკს. ერთ ბანაკში არიან გაერთიანებული აზერბაიჯანი, თურქეთი და პაკისტანი, ხოლო მეორე ბანაკში არის ინდოეთი, ირანი და სომხეთი. მეგობრებო, გუშინ ძალიან საინტერესო აქცია გამართა სომხეთის სამთავრობო შენობასთან, სადაც აი ხა მე ვიდეოს თქვენ ჩაგირთავთ და თქვენ თვითონვე განსაჩეთ უკვე სომხების დამოკიდებულება რუსეთის მიმართ. Владимир Путин совершает военные преступления в Карабахе. Награв, сука! Путин, хуйло! Ай ამას თუ მოვესწრებოდი ცხოვრებაში, რომ სომხები რუსებს ესეთ რაღაცას იტყოდნენ, ნუ ფაქტია მოვესწარით და ფაქტია ისიც დავინახეთ, რომ სომხეთი როგორ მიტოვებული აღმოჩნდა ამ რეგიონში და ჩვენ ამას დაახლოებით წელიწად ნახევარია უკვე გარკვეულ პროცედურულ ჭრილში ვხედავთ, იმიტომ რომ უკრაინაში როდესაც დაიწყო სამხედრო კონფლიქტი, რუსეთი მთელი არსებით ჩაერთო ამ ომში და აქ სამხრეთ კავკასიაში მისი ინტერესები რა თქმა უნდა შესუსტა. შესაბამისად, ეს ყველაფერი სომხებს განსაზღვრეს და მიხვდნენ, რომ პატრონი მაგათ აღარ ყავთ, ერთადერთი მოკავშირე, რომელიც მათ ყავდათ, მიატოვეს, ამას უკვე ხვდებიან ძალიან კარგად, ხალხი უკვე ერევანის ქუჩებში გამოდის და დემონსტრაციებს მართავს ფაშინიანის წინააღმდეგ და ზოგადად უნდათ ყველანაირი სამხედრო ბლოკის შეწყვეტა და გაწყვეტა რუსებთან და სხვათა შორის რამოდენიმე დღის წინ სანამ ეს კონფლიქტი ახალი კონფლიქტის კერა დაიწყებოდა უწყებამ, სომხების უწყებამ განაცხადა ესეთი რაღაც, რომ რუსეთი აღარ არის ჩვენი ერთადერთი სამხედრო პარტნიორი და ისეთი ესე ვთქვათ ნარატივები გაუშვეს, რომ რუსეთის ნენელა ჩამოშორება უნდათ ამ ყველაფერი, იმიტომ რომ რუსეთმა ყველანაირად შეასუსტა საკუთარი გავლენა ყარაბახის ტერიტორიაზე, ასე მათი ერთგვარი სამშვიდობო პოლიგონები ნენელა გაყვანილია და ნუ ყურადღებას აღარავინ აღარ ახცევს ამ ტერიტორიაზე და შესაბამისად სომხებს აქვთ იმდენი ტვინი ხარ, რომ მიხვდნენ, რომ რუსეთი როგორც ყოველთვის თავის ყველა მოკავშირეს ღალატობს. ნუ ეს საქართველოს ძალიან კარგად იცის ბოლოს 3 წელია, მაგრამ მინდა ხაზე გავუსვა ერთ რაღაცას, რომ აი საქართველოსი ვისაც გვაქვს იმედი, რომ რუსეთი იქნება ჩვენი მხსნელი, ხო? არა, მე მესმის, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც კიდევ გონიოთ, რომ რუსეთი არის ჩვენი მხსნელი, ჩვენი ერთადერთი გამოსავალი, ხო? აი მოდი ფაქტებს დავაკვირდეთ. ან დავიკიდოთ ემპათია, დავიკიდოთ გრძნობები, ემოციები, არ გვანიტა, აი ფაქტებს დავაკვირდეთ. ბოლოს 3 წლის განმავლობაში საქართველოს რუსეთისგან ყოველთვის მიიღო ღალატი. სურჩიდანის ჩარტყმა. ყველანაირი სამოკავშირეო, სამხედრო თუ ფინანსური ნებისმიერი შეთანხმების, ესე ვთქვათ, ზურგის შექცევა და ღალატი ყველა სფეროში. იგივეს გადის სომხეთი ახლა. სომხეთი აქამდე ვერ ხვდებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ ფაქტები მიიღო, რომ აზერბაიჯანი, თურქეთი, რომელიც არის ძალიან ძლავრი ბანაკი სამხრეთ კავკასიაში, მე სულ ამას გავყვერივა, რომ ზოგადად აზერბაიჯანის ხალხს დიდ პატივს სცემე მათ ლიდერს ალიევმა, ნუ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ ქვეყანას და აზერბაიჯანს საკუთარ ისტორიულ ტერიტორიები დაებრუნებინა. და აქედან გამომდინარე, ალიევის პატივისცემა ძალიან გაიზარდა და მისი რეიტინგი ბოლო 3 წელიწადში იქიდან გამომდინარე, რომ ღირსება დაუბრუნა აზერბაიჯანელ ხალხს იმ გაგებით, რომ ტერიტორიული მთლიანობა თითქმის შეუქმნა და ყარაბახი და ну ხა ჩვენ რა ტერიტორიებსაც ვერ ვიბრუნებთ სამეჩობლოსა და აფხაზეთს გულისხმობ, ხო? მათ გააკეთეს ეს უკვე 80-70%. შესაბამისად, იმდენად ძლავრი ძალაა თურქეთი და აზერბაიჯანი ერთად, რომ აქ ჩვენ ესე თამაშგარეში ვიყოთ და ჯერ კიდევ მტყუან მართლები ვარჩიოთ ჩვენ პარლამენტში, ოპოზიცია თუ პოზიცია მართალი, აი ესე გრიგალივით გადაგვიფრენს ეს ომი და შეიძლება აი ფიზიკურადაც კი შეგვეხოს, რომ ჩვენ აზზე საერთოდ ვერ მოვიდეთ.
ჯერ მარტო ყველაფერს თავი გავანებოთ, აგერ 300 კილომეტრი კი არის ახალი კონფლიქტის კერა, მაგრამ აგერ დაახლოებით 600-700 კილომეტრი არის რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, ხომ? ძლავრი გაყინული ომი. ეს ერთი, რომელიც უკვე წლებია ვიცით, რომ ეს არის ფაქტი. ეხა მეორე იწყება აქედან. სამხრეთ კავკასიაში ყარაბახის ახალი კონფლიქტი. აქ საქართველოს თუ პოზიცია არ აირჩია და ჩვენ თუ ძლიერი დიპლომატიით არ ვითამაშით, აი ჩვენ თუ კიდე გავაგრძელებთ ერთმანეთის ჭამა, რაც ბუნებრივია მოხდება ყვილოს ლაპარაკობა ამას, მაინც გავაგრძელებთ ერთმანეთის ჭამას, მაინც დავხოცავთ ერთმანეთს, მაინც ვაგინებთ ერთმანეთს, აღვერხედოთ პარლამენტში რები ხდება, ანუ ქვეყანა ქვეყანას არ გავს, ჩვენ როდესაც მოგვიწევს არჩევანის გაკეთება, რომელ ბანაკში ხარ და ეს კითხვა როდესაც თაისმევა. აი ამ შემთხვევაში ჩვენ თუ პასუხი არ გვექნება იურიდიულ დონეზე, სამოკავშირეო დონეზე, ამ შემთხვევაში აღმოჩნდებით ვაკუუმში. და შეიძლება ისე დაიწყოს აქ რაღაც რაღაცეები, მოდი არ დავკონკრეტდები. რომ ჩვენ აღარც არავინ აღარ შეგვეკითხება. იმიტომ რომ დღეს ფაქტიურად საქართველოს არის სტრატეგიული მოკავშირის გარეშე და თუ რამე არსეობს, მხოლოდ ბიზნეს აქტივებით არსეობს ეს ყველაფერი, რომ რუსეთი საქართველოს იყენებს ტრანზიტული მიმოსვლებისთვის, ნუ ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რუსეთისთვის ვართ აი ცუცი კი ცახლი უბრალოდ, რასაც შემოაგზავნია საქართველოში, რა თქმა უნდა, ფულს ათეთრები. ანუ ამერიკამ, ნუ როდესაც დაიწყო დემილიტარიზაცია ავღანეთის, ეს რეგიონი უკვე საერთოდ მნიშვნელოვნად აღარ ჩათვალა, ამერიკა გასულია თამაშიდან. არის ორი არჩევანი, უბრალოდ სამი, რომელსაც მე ვთვლი, რომ ანგარიშ გასაცემა დღეს, ნუ პირველი რუსეთი, რა თქმა უნდა, უნდა დაიწყო რუსეთიდან, მაგრამ რუსეთისგან ჩვენ რაც გველის და რაც აქამდე გამოგვიცდია, ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. არა, მე არ გულისხმობ 30 წელიწადს, მე 300 წელიწადს ვანგარიშობ თუ რა ოფიციალური ხელშეკრულებები გაფორმებულა და რა მიგვიღია აქედან. ნუ ფაქტები სახეზეა, რომ ყოველთვის ღალატი და ზურგში დარტყმა იყო აქედან მოსული. მეორე ვარიანტი ეს არის, რომ ჩვენ უნდა განვიხილოთ თურქეთ-აზერბაიჯანული კავშირი და რაღაც ახალი სამოკავშირეო გეგმისა და სამხედრო, ესე ვთქვათ, მილიტარისტული არეალის გაფართოება სამხრეთ კავკასიაში. რაც ბუნებრივია, გამოიწვევს გარკვეული სახის ოდნავ დესტაბილიზაციას იმ კუთხით, რომ თუ ჩვენ ავირჩევთ აზერბაიჯანსა და თურქეთს, რომლებიც იქნებიან ჩვენ ამ შემთხვევაში კავკასიაში მშვიდობის გარანტი, ну იქ ძალიან ბევრი ეკონომიკური რაღაცეებია, ხო? იქ სოკარი, რაღაც ნავთობი, ძალიან ბევრი რაღაცა, რაც გვიმაგრებს ურს, რომ ეს ყველაფერი რეალურია, რომ ჩვენ მათთან შეთხოვებას მიხვდეთ. არის მესამე, ვეძიოთ სანქციირებულ და ემბარგო დადებულ ქვეყნებთან გარიგებები, მაგალითად ირანი ამ შემთხვევაში, ხო? ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, მაგალითად ჩინეთთან გაფორმებული ახალი ეკონომიკური შეთანხმებები. Ну ამ შემთხვევაში ჩვენი რეგიონის აქტივობა თუ არ გავზარდეთ, ჩვენი რეგიონის კაპიტალი რო ვიღაცა დაინტერესდეს, რომ აი ჩვენ, აიტომ რომ თანამედროვე სამყაროში, ზოგადად პოლიტოლოგიაში არსებობს გეოპოლიტიკური ისეთი მოცემულობა, რომ თუ შენ არ ახარ საინტერესო რეგიონალურად და შენზე არ გადის მაგალითად ტრანსატლანტიკური კავშირები, ტრანსნაციონალური ორგანიზაციები, თუმდაც ეს მილსადენები და რაღაც, ანუ რეგიონი თუ შენ თვითონ საინტერესო არ გახადე, ხო, უსაფრთხოება სხვანაირად ვერ შექმნე. აი შვეიცარიის უსაფრთხოება, იმისა რომ გარდა იმისა რომ ის ნეიტრალიტეტია და ანუ არავინ არასდროს არ ეხება, იმას ესდგას რომ იგარი ბანკები მაგალითად. მას გააჩნია საკუთარ ფინანსური რესურსები, ფინანსური ქაღალდები, რაც ქმნის იმას, რომ არავინ არ ეხება მას, იმიტომ რომ მთელი ფულები რაც ევროპაში ინახება მან, აი სწორედ ამ შემთხვევაში თუ საქართველოს პოტენციალი არ გავზარდეთ, რაღაცით მნიშვნელობა არ აქვს, რა იქნება, ხო? Ну ყველაზე აქტიური ეს არის, რომ საზღვაო მიმოსვლები, აი მაგალითად ეხა ჩინეთთან გაფორმებული ახალი ხელშეკრულება, რომელსაც საკმაოდ დიდი რეზონანსი მოყვა და არ ვიცი რატომ მოყვა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩინეთი თუ ამ რეგიონი დაინტერესდა, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე სტაბილური მოკავშირე იქნება ჩვენთვის უსაფრთხოების საკითხებში, ვიდრე მაგალითად ჩერტებული ვიდ და რუსეთი, რომლებიც მერყევის საგარეო პოლიტიკით გამოირჩევია ყოველთვის და მათი ესე ვთქვათ ინტერესები განპირობებულია სხვა ქვეყნის სატელიტებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში მე ჩინეთი მიმაჩნია კიდევ გარკვეულწილად რაღაც ლოგიკურ დასაბუთებად. ასევე განვიხილავ თურქეთ-აზერბაიჯანის კავშირს, რომელიც ფიქრობ უფრო მეტად სანდო, რა თქმა უნდა, სანდო ესე ვთქვათ, რაღაც ამ სიტყვის რაღაც საკრალური გაგებითა და იურიდიული გაგებით. ქვეყანა დედამიწაზე არ არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ პოლიტიკურად ვიანგარიშებთ ამ ყველაფერზე, მე უფრო მირჩევნია ვენდო ჩინეთს, მე უფრო მირჩევნია თურქეთ-აზერბაიჯანს ვენდო ამ შემთხვევაში სამოკავშირო კუთხით, ვიდრე მაგალითად ისეთ ქვეყნებს, როგორებიც არის რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა, რომლებისთვისაც როგორც ფურცელი, როგორც ესე ვთქვათ, აი გამოსახოცი რაღაც ცხვირსახოცი ისე ვარსებობთ სოფლიო საჭადრაკო დაფასზე. და აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობას, ოპოზიციას და საერთოდ ჩვენ დიპლომატიურ ელიტას თუ ეყოფა იმის გამბედაობა და იმის სოთნა, რომ ამ მომენტში საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს, სხვა შემთხვევაში სომხეთ-ყარაბახის კონფლიქტი შეიძლება ფიზიკურადაც ჩვენ შეგვეხოს. ეს ძალიან თავისუფლად შეიძლება გადაიზარდოს ფართო მასშტაბიან სამხედრო კონფლიქტში აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. ეს არის აქვე, ერევანი არის ძალიან ახლოს თბილისთან. აქედან გამომდინარე, ხალხო, ყურადღება გმართებს პოლიტიკაში. ეხ არის ცვლილებების გარდამავალი ეპოქა.
ეხლა გამოჩდება ვინვის მხარეზეა, ვინვის გვერდზე დგას, ვინვის გამო თავს გაწირავს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ უკვე გავიგეთ, რაც უკნა სომხეთს რუსეთმა. მიატოვა აბსოლუტურად აზერბაიჯანთან. დაინახა აზერბაიჯანი ძალიან დიდ პატივისცემამ ქვეყანას მე პირადად იქიდან გამომდინარე რომ ალიევმა მართლა ღირსება დაუბრუნა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით აზერბაიჯანელ ხალხს. დაუბრუნა ის, რაც მას აკლდა. დღემდე იბრძვის მაგისთვის, დღემდე გადაიარაღებაში იდება აზერბაიჯანის ძალიან დიდი ფული, მთელი ეს ნავთობი და ისინი რაც გადის ევროპაში ხმარდება ქვეყნის წინსვლას, აი ეს არის სახელმწიფო, აი მას ქვია ქვეყანა და ამას ქვია ლიდერი, რომელიც მუშაობს საკუთარ ხალხზე. Ну მე მესმის ახლა გარკვეული სახის ეკონომიკური პრობლემები არის, რა თქმა უნდა, მაინც კავკასია, მაინც კორუფცია, მესმის, მაგრამ იმ ფონზე რა ხდება, რა ფონის საქართველოსია, იმ ფონზე რაც ხდება სომხეთში, იმ ფონზე რაც ხდება ზოგადად ჩრდილოეთ კავკასიის პატარა შემოვლა რესპუბლიკებში და კრაებში, ხო, აქედან გამომდინარე აზერბაიჯანის პოლიტიკა და მისი ეს საგარეო პოლიტიკა და ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია გაცილებით საინტერესოა და გაცილებით მოქმედი, ვიდრე ნებისმიერი სხვა სახის გაერთიანებებისა თუ სახელმწიფოების ხელშეკრულებები და ზოგადად იდეოლოგიები. მე ვფიქრობ, რომ ეს კონფლიქტი უფრო დაიძაბება, იქინა გამომდინარე, რომ აზერბაიჯანმა ძალიან კარგად იცის, რომ სომხეთს პატრონი აღარ ყავს. აზერბაიჯანმა ისი ძალიან კარგად იცის, რომ ინდოეთმა რაც არ უნდა მიცეს სასომხეთს, ხო, თურქეთზე კარგი მოკავშირე სამხედრო სფეროში. ბოლო-ბოლო ფიზიკურად ჩარევასაც გულის ხმამ ყველაფერში, ხო? არ ეყოლება ეგეთი მოკავშირე სომხეთს. სომხები არიან მარტო დარჩენილები ამ ყველაფერთან. Ну, რა თქმა უნდა, ინდოეთს ის ინტერესი აქვს, რომ ფინანსურად აკეთებს ბევრ ფულს, ხო? თორე რა, რამდენი სისტემა უნდა იყიდოს ანტისაჰაერო. ამ შემთხვევაში ჩვენ ფიზიკური რიგითაც უნდა განვიხილოთ, ხო, სად სომხეთის შესაძლებლობები ამ შემთხვევაში და სად ახლა აზერბაიჯანის. აზერბაიჯანს გაცილებით მეტი რესურსი აქვს და მუდმივი სტაბილური მოკავშირე ყავს თურქეთი, ხო? ეს ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. და გეოგრაფიულადაც რო გადახედოთ, სომხეთი ფაქტიურად ალყაშია. რა უნდა გაუკეთოს სომხეთმა აზერბაიჯანს, რომ ყარაბახი წაართოს? ამაზე ლოგიკური პასუხი არ არსებობს. ერთადერთი ლოგიკური პასუხი ის არის, რომ ან აზერბაიჯანი ბრუნებს ამ ტერიტორიებს, ან ალტერნატივა არ არსებობს მეტი. იტრო ძალიან კარგად ვიცით, რომ ის არის ხელსაყრელი მომენტი აზერბაიჯანისთვის, რომ დაიბრუნოს ბოლომდე საკუთარი ტერიტორიები. ანუ საუსებით ლოგიკა ამ ყველაფერში იზდევს, მე რასაც ფიქრობ, რომ თუ ამბიციები გაიზარდა იმ კუთხით, რომ ჩვენ ესე თამაშგარემ მდგომარეობაში ვიყავით და უი ვინც მოიგებს იმის ხარე დაუჭიროთ, ნუ რას უკაცრავად. ესე არ მუშაობს პოლიტიკა. ან პოზიციას ირჩევდა მისკენ ხარ, ან უბრალოდ წააგებ და გამოეთიშები ყველაფერს და ხვალზე კრო პრეტენზიებს აგიყანებენ მიწებზე და ჩვენ მანამდე TikTok-ის სკროლაში რომ ვიქნებით გართულები და პოლიტიკური პრაიმ ჰაუსის ყურებაში რაც პარლამენტში ხდება, ხო, ძალიან ცუდა დაგვიბრუნდება ეს ყველაფერი. და ხანდახან ისიც რას ვფიქრობ, რომ ერის გამოფხიზლებისთვის საჭიროა, რომ რაღაც უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში. რაღაც უნდა მოხდეს სერიოზული, რომ ეს ერი გამოფხიზდეს. თორე არც ლაპარაკით, არც პოპოზიციით, არც პოზიციით, არც ხალხით, არც ბიზნესით, არც გაერთიანებებით, არც კავშირებით, არც კონფედერაციებით ამ ქვეყანას გამოსავალი ამ წუთას ნული აქვს. მე რასაც ახლა ამ ქვეყანა, აი საქართველოს ახლა რასაც უყურებ, ყველა სფეროში აბსოლუტურად ეს არც პატრიოტები ვართ, არც ამ ქვეყნისთვის რამე კარგი გვინდა, ეს არის უბრალოდ ურა პატრიოტიზმი 80% ამ ქვეყანაში, რომლებიც ფიქრობენ საკუთარი თავი იყოს უბრალოდ კარგად. ეს ძალიან გრძელი ისტორია, რატო და როგორ ხდება. ამ ყველაფერს თუ ძლიერი ძალა და იმუნიტეტი არ მიეცი სამთავრობო დონეზე, აი ძალიან ძალიან ძლიერი ძალა, რომელიც აი სერიოზულ რეპრესიებს ამოიწყებს ქვეყნის მოღალატეობრივი საქმიანებიდან დაწყებულ ყველა სფეროში აბსოლუტურად, მანამდე ეს ქვეყანა გზაზე არ იდგება. მანამდე ვიქნებით აი როგორ ტალახში ამოსრული ბავშვები როგდიან და როლოდებიან ვინ წამოაყენებს. და წამყენებელია ჩვენი ამყენებელი არავინ არ იქნება საერთოდ. თუ ჩვენ თვითონვე რაღაც სერიოზული არ მოხდა ამ ქვეყანაში, მნიშვნელობა არ აქვს, რაღაც უნდა მოხდეს, რომ საქართველოს ფეხზე წამოდგეს. ამ წუთას არანაირი რაციონალური გამოსავალი არ არის, რომ აი ხა მე ვთქვა, რომ აი რაღაც არის დიპლომატიური უწყებები, იქ რაღაც საგარეო პოლიტიკა, საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობოები, რაღაცა იქ ვიღაც ეროვნული მთავრობა, ტყუილია ეს ყველაფერი. ტყუილი, ყველა ფიქრობს მხოლოდ საკუთარ თავზე. ყველა ფიქრობს საკუთარ სოროში როგორ იყოს კარგად. და ვის როგორ დაუბრუნდება მე ეს ყველაფერი? მაგას ძალიან კარგად ვნახავთ. როდესაც ჩვენი ქვეყნის მოღალატეების ის ნაწილი, რომლის დამსახურებაცა რომ დღეს საქართველოს ესე იტანჯება, ყველანი საკადრისა დაიშებიან და სამართლიანობა აღსდგება დროებით.